გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მოგესალმებით წარმოგიდგენთ ITM Guide-ის ახალ ვიდეოს. და სანამ ITM-ების ახსნაზე გადავიდოდე, მინდა ორი სიტყვით ტურნირზე გითხრათ. მოკლედ, ამ ეტაპზე დარეგისტრირებულია უკვე 13 გუნდი, 15 რიცხვამდე თუ კიდევ დარეგისტრირდება 3 გუნდი, ანუ 16 გუნდი თუ შეიკრიბება, ასე ვთქვათ, 15 რიცხვამდე ტურნირი 15 რიცხვამდე დაიწყება, თუ არ და 15 რიცხვს არ გადასცილდება, ანუ 15 რიცხვის მერე რამდენი გუნდის იქნება. Ну, შევიცდები მაქსიმალურად გავოს გუნების რაოდენობები და შეიძლება ვიღაც ამოვარდნან ჩასმა მოუწიოს, იმიტომ რომ მაგალითად 13 გუნდით ლუცი რაოდენობა უნდა იყოს და არა კენტი გუნდების, რომ სწორად დაალაგდეს ბრეკეტი და ასე შემდეგ. მოკლედ, ჯერჯერობით ტურნირზე მარტო მოგისმა შემიძლია, რომ ჯერჯერობით 13 გუნდია და რავი 3 გუნდი როგორც გამოჩნდება, 15 რიცხვამდე ეგრევე დაიწყება ტურნირიც. ხოლო ეხა უკვე ITM-ებზე გადავიდეთ, მეგობრებო. მოკლედ, attack damage-ის ITM-ებით დავიწყოთ. ელექსირი, რომელიც ღირს 500 და გიმატებს 30 attack damage და 15% life steal 3 წუთის განმავლობაში. Vampire Scepter-ი, რომელიც ღირს 900 გოლდი და გიმატებს 15 damage და 10% life steals. ეს არის ITM-ი, ანუ არამის ITM-ები, basic sword-ები და რაღაცები თქვენთვის. ეს არის page-ი, რომელიც 15 damage და 200 გიმატებს და როდესაც ჩვენ გავუკეთებ damage-ს მოწინააღმდეგე ჩემპიონს, 2 ისა 6 წამის განმავლობაში შენი სიცოცხლის 2%-ს გივსებს. და შემცირებულია ეგ 50% სიცოცხლის შევსება შემცირებულია ranger-გმირებისთვის, ანუ ვიღაცა თუ ივსებს 2%-ით, მაგალითად თუ ივსებს გარენი 2%-ით ამ item-ით სიცოცხლეს, როცა მოწინააღმდეგეს დაარტყავს, ვენი ივსებს 1%-ით, როცა მოწინააღმდეგეს დაარტყავს. ამას რა ქვია, ანუ რაც ქვია ეს item ვიზუალურად ხო იცით, 15 damage და 15 attack speed. 15 damage და 15% attack speed, 1100 gold ღირს. და მინიონების დარტყმის დროსო, თუ შეხების დროსო. ატა attacking-ო, sorry. ავრადეს მინიონებს ურტყავ 20-ით ახლო მწკმელი გმირებისთვის და მაგა გარენისთვის 20-ით და ვეინისთვის 10-ით იზრდება movement speed-ი 2 წამის განმავლობაში, ანუ movement speed-ს უმატებს, როცა ურტყავ რაღაცას movement speed-ი გემატება. მომდენო ეს item-იც იცით, ეს ამატებს 25 attack damage და 10 ability haste-ი აქვს cooldown-ი. ეს ამატებს 30 attack damage-ს და 10 letality მოყვება. Letality ზუსტად რა არის, არის. საინტერესებთ. ეს არის mythic item-ის ერთ-ერთი კომპონენტი, Iron Spike-ი, რომელიც attack damage-ს გიმატებს და აქ აქტივი, ანუ უნდა დააჭირო და როგორც ძველი ტიტანი ქიდრა იყო შენს გარშემო, კიდე წრიულად ურტყავს თვითონ item-ი. უკეთებს 75% damage physical damage-ს ახლო მყოფ მოწინააღმდეგესთან და 20% cooldown-ია და ეს კიდე მცირდება ability haste-ით. ანუ 75% damage-ს უკეთებს შენს გარშემო, ანუ შენი attack damage-ს 75%-ს უკეთებს შენს გარშემო ყოფ enemy-ს რა და 20%-ია cooldown-ი და მცირდება ability haste-ი თუ წერია. ეს არის ტიამატი, ეს არის ეს item-ი 1200 gold-ი ღირს და სხვა შორის ძალიან კაი არის, აი ურგოძე მე პირველად მაგალითად 60-ს აწყობ. 25 damage-ს იკეთებ, ისა 25 damage-ს გიმატებს და chain damage-ის ვიცი როგორ არის? Chain damage-ის 60%-ს, ანუ რაღაც 100-ით გვაქვს damage-ი, მაგის 60%-ს ურტყავს, რასაც ურტყავ იმის გარშემო კიდე რა, ანუ რო ურტყავს, როგორ თქვა, ვიზუალურად აი ეს ანუ უჭველგენა გეცდინებათ ამის ანიმაცია, ანუ როგორც მარქსმენებზე არის item-ი, რომელიც ერთდროულად სამს ურტყავ რა, იაშეზე რო აწყობენ და მოიწო hurricane-ი რო არის, სამს რო ურტყავს. ადრე იყო ეს წინა სეზონში ჩვეულებრივ მელეგმირებზე იგივე ფუნქციით რა, ანუ პროსტა აქტივი ქონდა, ახლა აღარ აქვს, ანუ რო დაარტყავ რაღაცა ტიპს რა, კიდე წრიულად ურტყავს და გარშემო კიდე აკლდება რა. და 12% მინიმალურად მინიმუმ 12% damage-ს უკეთებს მოწინააღმდეგეს. აუნთ მეგონ ჩემპიონ. ო BF Sword-ი 40 attack damage-ით მეტი არაფერია, უბრალოდ 40 attack damage-ს იმატებს და ეს არის კომპონენტი Infinity-ის.
ექსტრინკერი. ეს არის კაი აიტემი, როდესაც ეთამაშები დაუშვათ ტიმ, სადაც მოწინააღმდეგეში, მოწინააღმდეგე გუნდში არის 3 ან 4 აპი, ან ვანშოტერი აპები, აი დიანა კასადინი მაგალითად და ეგეთი რაღაცეები. კასადინი თავიდან არა, მაგრამ მე ხო ძალიან სახესაცლის შეუჩერებელია. აი ვანშოტერი კიდე სინდრა. ეს ექსტრინკერი გიმატებს 20 ატაკ დემეჯს და 35 მაგიკ რესის 1600 გოლდი ღირს და როდესაც ციტოსხლე გიმცირდება 30%-ს ქვემოთ, როდესაც ციტოსხლე ჩამოგდის, აი სინდრა ულს გაგარტყავს, ხო? ეგრევე მოდი სინდრას ბურთები და ანუ ძალიან სწრაფად გაკლებს, გავანშოტებს რა. ხოლო ეს აიტემი რას აკეთებს? ისიც 30%-ს როგორც კი ჩამოშდება შენი ციტოსხლე 100-დან 280-მდე და სკალირებულად მაგიური შილდი გედება. ანუ ვანშოტს აღარ გაიკეთებს. მე მაგიური შილდი გედება, ლურჯი ფერი შილდი, ანუ და აი ეგ შილდი იბლოკავს უკვე მაგიურს. აი ქემელის როა ყვითელი შილდი როედება ზოგჯერ და ცისფერი, ყვითელი ბლოკავს ატაკ დემეჯს და ლურჯი ბლოკავს იმას, რა ქვია, მაგიურს. და ეს აიტემი თათვალე აი ქემელის პასივს გადებს 90 წამში ერთხელ, როდესაც ჩენი სიცოცხლე 30%-ს ქვემოთ ჩამოდის, ოღონდ მარტო მაგიურ დემეჯის მიმართ. ო ნონ ქუივერი, რაც ქვია, ნევერმაინდ, 30. აი ეს არის მითი აიტემის კომპონენტი, 30 ატაკ დემეჯი, 15% ატაკ სპიდი. და როდესაც ამ აიტემით ურტყა 20%-ით მეტ ფიზიკურ დემეჯს უკეთებ მინიონებს და მონსტრებსო. Last Whisper-ი, ტანკების მშლელი, 20% ატაკ დემეჯი, ისე 20 ატაკ დემეჯი და 20% armor penetration-ი აქვს, ანუ armor-ს 20% უსუსტე მოწინააღმდეგეს, როდესაც ამ აიტემით ურტყა. Mortal Reminder-ი ამის კომპონენტებში, ის მეგონა ის იყო. Mortal Reminder-ი და რა არის Mortal Reminder-ი? არ უკვე დასრულებული legendary item-ი 25 attack damage, 25 attack speed, 20% critical damage და 7% movement speed გემატება. და ასევე ესადებს anti heals, ანუ სიცოცხლესაც ჩერებს, როგორც წინა ეპიზოდში Bram Blueest-ი ახსენე, ზუსტად იგივენაირად მუშაობს რა. ანუ ანკა item-ი როარ ხო, რო გირტყავს და ვინც გირტყავს და გეხება იმას anti heal-ედება, ანუ ვეღარი ჰილავს თავს. ეს იგივენაირად 40%-ით სამი წამის განმავლობაში 40%-ით მოწინააღმდეგეს უკვე იტებ ჰილინგის უნარს, აი ვლადიმირს, გარენს და ეგეთ რაღაცებს. და თუ ეს განსხვავება რა არის? ეხლა წერია რომ თუ სამჯერ კიდე დაარტყავ მოწინააღმდეგეს, ეგ 40%-იანი Gravos Wound-ი, ანუ ეგ ანტიჰილი 60%-ზე ადის სამი დარტყმის მერე, 40 მაგრამ თუ სამჯერ დაარტყავ 160-მდე. და ეგ წერია რა არის Gravos. Phantom Dancer-ი 20%, ისა 20 attack damage, 25% attack speed-ი, 20% კრიტიკის დარტყმის შესაძლებლობა და 7% მოძრაობა, movement speed-ი. იმიტომ კითხულობ და იმიტომ მივდის ამ აიტემებს არ ვიყენებ, იმიტომ რომ არ თამაშობ აიტემებს. მაგრამ აი ატაკა ghost-ს იკეთებსო, ghosting-ს გირთავსო და სტრაპტები კიდე ზემოდან 7% სამი წამის განმავლობაში და 4 წამის დარტყმ 4ჯერ ავტოატაკის 4ჯერ ანუ დარტყმის შემდეგ მოწინააღმდეგის მიმართ ასევე გედება 30%-ით მომატებული ატაკ სპიდი. აი ეს არის Phantom Dancer-ზე. ო ეს აიტემი ძალიან დიდი ხანია არ შეხვედრია არავიზე. 50 attack damage-ი, 12 lethality, 15 ability haste-ი. როდესაც ხედავს მოწინააღმდეგეს ვარდიო, რეპები და ვარდები, ხო ანუ როცა ეს აიტემი ამ გივენაირია, როცა კარჩე ეს აიტემი გაქვს და გადიხარ და დავშვით მოწინააღმდეგეს ვარდი უდევს რა. ამ ვარდს ხედავ, ან ტიმოს სოკოს ან ეგეთ რაღაცებს ხედავ რა. 55 წამი cooldown-ი და 8 წამის გარშემო შენ გარშემო ხედავ ყველაფერს. რამდენი ანტიჰილის აიტემია? Просто ეს უფრო ტანკული ანტიჰიმის damage აიტემი არის, ეს ხო მარტო ტანკ აიტემი არის, მარტო damage და ეს ტანკიც არის damage-იც. Hempunk chainsword-ი, okay, let's go, მაგას სახელები აქვს. 40%, 55 უფრო 55 attack damage-ს გიმატებს, 2800 ლეგენდარი აიტემია, 250 ცოტა ability haste.
როგორც ყველა ისეთ თავიდან ადებს 40%-იან ანტი ჰილს. და თუ მოწინ ან და თუ შენი ტარგეტი ვისაც ურტყავარი 50%-ზე ქვემო ციცოცხლით, ეს ეფექტი იზრდება 60%-ამდე. ანუ 50-40%-ზე ხო არის? 40%-იან ანტი ჰილს ხოდებ. და თუ 90%-ზე ჩამოუსვა ციცოცხლე, მე 60%-იან ანტი ჰილს. Cerpunk's Fang-ი შილდების მკვლელი. 55 legendary item, რომელიც გიმატებს 55 attack damage, 18 letalit. როდესაც მოწინააღმდეგეს ურტყაო, მათ შილდებს ამცირებს 50%-ით და 25%-ით გრძელი ვისა შორს მტყმელი გმირებისთვის 3 წამით განმავლობაშიო, ანუ და ვინ შილდება. აიტემების ყوარი, რომელიც შილდავენ და ასე შემდეგ და ისეთიც შილდება და დავი ეკლიფს თუ აწყობენ ეგეც ორიანაც შილდება და მოკლედ აი თუ მოწინააღმდეგეში დავშვე მოწინააღმდეგეთში გაგიჩიტოთ აი ესეთი გმირები, რომლებიც ყველა ანუ სამი მაინც შილდება, ეს აიტემი არის გარანტირებული, ანუ თუ ის აიტემებს აწყობენ, რომელიც შილდს უმატებს, აი ალფიცაც შილდიედება მაგალითად. მაგრამ ანუ ეს მარტო შილდებს უკეთებს დემეიჯს და ანუ სხვა რაღაც არის მაშინ. ორმა ზორი ძმაო, 40 დემეიჯი, 40 ატაკ დემეიჯი, 15% ატაკ სპიდი, 20% კრიტიკული დარტყმის შესაძლებლობა. ის იტენება ეს აიტემი, მოძრაობა და დარტყმა, მოძრაობა და ხო, მოძრაობა და თავდასხმა. გენერეიტს უკეთებს გაძლიერებულ დარტყმასო და შენი გაძლიერებული დარტყმა ურტყავს 120 აპს და ანელებს 75%-ით 0.5 წამის განმავლობაში. ეს აიტემი დარწმუნებული ბევრს გახსოვთ. ანუ მოკლედ ერთ სიტყვით როხსენ როგორ არის, ან რო დადიხარ ამ აიტემს, ეს აიტემი როცა გაწყობილი, აი დადიხარ, აი ქვემოთ პატარაზე გიხატია. ასე რო და ვიღაცას დაარტყავს slow-ს ადებ რა და ზემოდან ბონუს დემეიჯს უკრიტა. და 100 იმას უდებ რა ქვია. ანუ 120 აპს ურტყავ უფრო სწორედ ზემოდან ბონუსად და slow-ს ადებ რა, შენ დემეიჯს პლუს 120 აპი. Guardian Angel-ი ეს წინა ვიდეოში სახსენი, რო ყდები ცოცხლები. Maw of Malmurt-ი, ეს არის წეგანო აღხსენია, აი ორი კომპონენტის ნაზავი. რა ღირს 2800 ღირს ეს აიტემი. და 50 attack damage-ი, 50 magic resist-ი, 15 ability haste-ი. და როდესაც 30%-ს ქვემოთ ჩამოდიხარ, ეს დამთავრებული აიტემი უკვე 200 პლუს შენი სიცოცხლის 20%-ს გადებს მაგიურ შილდს, კულდაუნი აქვს 1 წუთი და შილდი გედება 5 წამის განმავლობაში, დასრულებული აიტემი ჯობია. კომარ კომპონენტებსაც რაღაც ცოდი თუ ძალიან ჩატენე, რაღაც უნდა და. რამდენი არის attack damage-ის აიტემი? ოკეი. ოიც. აი, essence river-ი 55 55 attack damage, 20% კრიტიკული დარტყმა და 20 cooldown-ი, 20 ability haste after using an ability. ანუ სტილის გამოყენების შემდეგ შენი მომდენო auto ataka ურტყავს ზემოდან 100% base attack damage-ს დამატებულს 40% bonus attack damage-ს ფიზიკური damage-ით და useps 40%-ით რასაც და არტყავ damage-ს მაგდენ მანას გივსებს რა, ანუ შენ დარტყმულს 40%-ს მანას გივსებს 1.5 წამის განმავლობაში. მუნა მანა, ეს მანა მუნაც ხო არის, ამას ხო ბევრი სახელი აქვს. ოი, სხვა რაღაცა. Okay, never mind. ეს ეთემა ისე სამკითხია, ჩემს საინტერესოა ეს ეპიზოდი. ეს უკვე გასტაკული არის, ანუ ეს მანა მუნა ესე გასტაკული. 35 attack damage-ი, 500 მანა, 15 ability haste-ი. გიმატებს შენი მაქსიმალური მანის 2.5%-ს damage-ად, ანუ რამდენიც გაქვს მანა, მაგის 2.5% damage-ი გემატება. როდესაც რაღაცას ეს როგორც mana charge, როგორც დაკავა აიტემით მანას, კაროჩე როდესაც არგეთს ურტყავ აბილითიდან auto attack-ით 3 mana გემატება და 360 manaze უნდა ავიდეს და მე როგორ გადადის აი აიტემში. თავიდან ესეთი არის აიტემი. Edge of Night-ი
50 attack damage, 10 lethality და 325 სიცოცხლე და ეს აითიმი გადებს შილდს, აი მორგანას შილდი როგორც არის რა, ზედ რო ვერაფერი ვერ მოქმედებს, კილებს რო ბლოკავს, აი იგივენ არის შილდს გადებს ესეც რა. მოთ მორგანასი უფრო ძლიერია. აი თუ ასინებით ეგეთ კმირები თამაშობთ და მოწინააღმდეგე საქ ბევრი სისი, აი ნაუტილუსი, შმაუტილუსი და რაღაცა რა. ეს აითიმი cooldown-ი 43-ია cooldown-ი. ეს აითიმი პირველ წამოსულ CC-ს გიბლოკავს რა, ანუ ეს აითიმი ამ აითიმს რო ყიდულობ შენს გარშემო ლურჯი წრე ჩნდება, როგორც ვიცი აქ მორგანა შილდი და დაუშვათ გახარ და აი ლურჯი წრე გაქვს, ანუ აქტიურებულია ეს აითიმი, ნაუტილუსმა ულტი დაგაჭირა. ანუ ნაუტილუს ულტი ვერაფერს ვერ გიძოს, პროსტა ვერც დაგაკროს, პროსტა გაქრება რა ნაუტილუს ულტი. რაღაც შენს მაგრამ აი თუ დაუშვო ჩუვა შეიძლება რაღაც ტიპები იმათ აყრის შეოლებრიოს, მაგრამ იმათაც თუ ეს აითიმი მოგქნა ყიდე არ მორგანა შილია თუ თან რაღაცა, ვერც იმათ ვერ აყრის. მოკლედ ხომ მიხვით. ამოსულ სპელს ბლოკავს რა. ო ეს მე მეძიება. ლორდ დომინიკი. 30 დემეიჯი, 20% კრიტიკული დარტყმის შესაძლებლობა, 35% არმორის პენეტრეიშენი. ანუ არმორს ასუტებს 35%-ით. და 15%-ით მეტს დემეიჯს ურტყავ ისეთ გმირებსო, რომელსაც აქვს შენზე მეტი სიცოცხლეო. ანუ მე რო ფულ აპ ჩოგაც გასტა ისა თამაშობ ამ ფულ აპ კერდა. ფულ არმორ ჩოგატი რო ვითამაშე, რომელიც 16000 HP-ით არის და რაღაცა 1500 არმორი, საითიმი ჩა ანუ ჩაკლავს ეგრე. მაქსიმალური დემეიჯი იზრდება სიცოცხლის, ანუ სიცოცხლისთან ცვალებადობის მიხედვითო, მაქსიმალურად დემეიჯი იზრდება 2000-მდე. მადლობაც მაო, 2000 რომ ირტყავს რაღაცა დაღუნული გმირი, ძალიან მაგარია იმის გამო რომ მე პროსტა ბევრი სიცოცხლე მაქვს. კიდე არა, ეს ანტიხლია რა. ხო, ეს საინტერესოა. მერკური დავიკიდოთ. სახელი 40 attack damage-ი ბონუსად. ო, კიდე ეს აითიმი გადადის 40 attack damage-ის 20 კრიტიკულ დარტყმის შესაძლებლობას და 30 magic resist-ის. ასევე ეს არის ანტი ისა, ეს არის აი როგორ ახსენ სიგარც მოუკიდებ და ზუსტად აღიხსენეთ ეს აითიმი დაშრა. დაუშვათ იესოს ულტში ხარ. ამ აითიმს რომ დააწვევი გამოდიხარ რა, ან მორდეკაიზერმა გაულტა რა და მორდეკაიზერის წეში ხარ ერთ-ერთზე დარჩენილი. ამ აითიმის აქტივს როგორც კი დააწვევი გამოდიხარ. ურგოტმა გაულტა. სანამ შეგიძლიათ ამ აითიმს თუ დააწვევი, წეს თუნა გამოდიო, არ ვიცი ეს ურგოტზე მუშაობს თუ არა, მორდეკაიზერზე მუშაობს. ნებისმიერი რაღაციდან გამოდიხარ ამ აითიმის წყალობით. ოღონ თუ სისი ჩეინი იყო, პირველს ბლოკავს და არა ყველაფერს დანარჩენს რა. ანუ გასკული ხომიცი, აი ესუმ რო მალფიტმა რო აგაგდოს, სანამ ჰაერში იქნები ამ აითიმს რო დააჭირო, გამოდიხარ მაგის ჰაერიდან, წამნახევარ თუ რამდენი ხანი გაგდოს, იმდენი ხანი არ იქნები. ჩაოლებრიოდ გამოხო, როგორც კი დააჭერას, უფრო სტრაფად დააჭერ, მით უფრო სტრაფად გამოხო, მაგრამ გამოხო თუ არა, ესუმ რო აგაგდოს და დაუტოს, მაგიდან ვერ გამოხო, ანუ ერთი მაზე გეხმარება ხო ხტები, ან მორდეკაიზერის ულტიდან შეიძლება გამოხვიდე, მაგრამ მე რეგრე რო მალფიტმა დაუტოს, იმის ულტიდან ვერ გამოხო. ანუ ყველაფერს გიხსნის ესა, ელეონას სტანებს გიხსნის და ეგეთ რაღაცებს. Yumi's cosplay dis 60 attack damage-ით 15 lethality. აუ სანდრო, ნუ განუ ამიფეთქი ვე, იცი ეპიზოდს წერ. მერცო ჩემ Facebook-ზე არა მოგახსენე, რა უცხო თქმა. 60 attack damage-ით 18 lethality. 18 lethality. აუ იმენ პირი გა. აა და მიბუშდა. 18 lethality 20%-ით მეტი მომეცპი. აა ამ აითიმს აქ აქტივიროთ და აჭერ სტრაფტები რა, მომეცპიდი გემატება. ძალიან აღარ ვილაპარაკო ბევრი. Sanguine Blade-ი ძალიან მაგარი აითიმი ატაკ სპიდის მაგრობელ გმირებზე, ტრანდლზე, ნოქტონზე. მეგ 50 attack damage-ი, 10 lethality, 12 life steal-ი და როდესაც შენს გარშემო არის ერთი ან რამდენიმე მოწინააღმდეგე, რომელიც ჩანს ვიზუალურად, შენი ჩემპიონი იმატებს 8 ლეტალიც. აი კიდე ეს აითიმი იმატებს 8 ლეტალიც და 20-დან 80%-ამდე გიზდის attack speed-ს. სამი წამია რაღაცაო. და ანუ იზდებაო თუ სამი წამის განმავლობაში იზდებაო თუ enemy ჩემპიონი getting close.
Spider-Man's Downy, ანუ ესეც იგივე item-ი არის, უბრალოდ ეს მეც სიცოცხლეს და Magic Crisis შეიცავს 40 attack damage, 3 სიცოცხლეს და 15 Magic Crisis და ასევე cloud control-ი გეხსნება. ანუ როგორც წერან თქვია, ამ item-ზე რაც თქვი მოიცი სად არის, აი როგორც ეს არის. Cloud control-ი გეხსნება. ოღონდ ეს moment speed-ს გიმატებს 1 წამის განმავლობაში და ეს გიმატებს 40% stenasis და slow resist-ს რა. მოკლედ ერთადიგივე item-ები, ოღონდ ამის პას ეს გიმატებს უფრო damage-ებს, ეს სიცოცხლეს გიმატებს და stenasis-ს, ანუ stenasis-ი არის ანების ხანგრძლივობას გისუსტებს და slow-ს ხანგრძლივობას გისუსტებს და ეს moment speed-ს გიმატებს. ეს item-ი მეიზღება კოლექტორი. 45 damage-ი, 20 კრიტიკული დარტყმის, 20% კრიტიკული დარტყმის შესაძლებლობა, 40, ისა 12%, 12 letality. და ეს item-ი რას ეკეთებს? როდესაც მოწინააღმდეგე, ვისაც ურტყავ თუ 5% HP-ზე ჩამოიყვან, ეგრევე კლა. ანუ execute-ს უკეთებს, როგორც თქვა, ანუ როგორც კი მოწინააღმდეგე შესაძლოა ხდება 5%, ვისაც ურტყავ, ეს item-ი ეგრევე კლავს. მომენტალურად. და 25-ით მეტ გოლდს იღებ. მაგრამ აი, თუ 3 რაცი მაგალითად 5 კაცი გაულტავ და 5-ივეს 5%-ზე ჩამოყვანს სიცოცხლეს, 5-ივეს კოლექტორი ვერ მოკლავს. ანუ ერთს მოკლავს და დაარჩენებს, მე შეიძლება თვითონ ახლა სადაც მაგამდე ჩამოყვან და ხოცავ. მოკლედ ძალიან კაია რა. ეს item მარქსმენებისთვის არის ძალიან კარგი. არა მხოლოდ მარქსმენებისთვის, მაგრამ ანუ ხომ მიხვდით რა საკეთებს? ანუ გარანტირებული one shot-ი არის რა. ანუ ჯინით მეოთხე როს რო გადაგაწყოს თანეს რო ხათ. ველი კავჩი ვერ გადარჩები. ერაკი. Telling გიმატებს 50 attack damage 400 სიცოცხლეს. ხო, რახან და ეს კომპონენტებს დაიმახსოვრებთ. ეს ამ კომპონენტს რო შეიცავს, ამ კომპონენტის პასივი აქვს თვითონ ამ იმას. და ასევე 30%-ზე ქვემოთ როცა ჩამოდიხარ სიცოცხლის. Shield-ი გედება 100 პლუს შენი HP-ს 8% და 4.8% მარქსმენების შორს ტყმელი იმებისთვის, რა ქვია, მირებისთვის. 60 წამია cooldown-ი, ანუ როდესაც 30 HP-ს ჩამოდიხარ ქვევით, გედება shield-ი, რაც გაძლების საშუალებას გაძლევს. Lecriver-ი, ეს არის bruiser-ი top-liner-ებისთვის შექმნილი item-ი, რომელიც armor-ს ამტვრევს, მაგალითად გარენის ეხო, ისედაც reduce-ს უკეთებს armor-ს. ოღონდ Lecriver-ი როგორ გაწყობილი, ის ძალკე ამის უკეთებს. მაის მაქსიმალურად ისტაკება და 5-დან 30%-ამდე აქვს armor-ის, ხო. Reduction-ი, armor reduction-ი, ხო, ანუ ასუსტებს armor-ს 30%-ით და ოღონდ გარენის ეხოა ასუსტებს კიდე, არ ვიცი, ეგეც ერთი 25-ით და ამ გარენზე ეს როა აწყო, ტიპს ჩათვალე armor-ს ნახევარ armor-ს აცლი დანიშნულებრივი. ოღონდ როგორც ვიცი, ყველასთვის აცლი და არა მარტო იმებისთვის. Okay, კიდე რაღაცები წერა აქ. როდესაც ვიღაც ურტყავ 5 moment speed-ი გემატება თვითო stack-ზეო. ან დიდი ეპიზოდი გამოდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი item-ია. მოდი, აი ამ მხარესაც მორჩები და აქ დაასრულე პირველ ეპიზოდს, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, სათნახევრიანი ვიდეო არ მინდა გამომივიდეს. კერძო ნახავ რამდენი ხანია. აა 24 წუთი არის. მოდი აი Black River-ზე მორჩები და დანარჩენ item-ებს მერე ჩავწერ ამ item-ების შესახებ ინფორმაციას. იმიტომ რომ ძალიან ბევრია თქვენ შეხედავთ top laner-ების item-ებთან შედარებით. Attack damage-ების item-ი გონი 3-ჯერ მეტია. ეგ არის ძმაო, მიყურხართ მეოსებით, ტურნირზეც ინფორმაცია მოგაწოდეთ და ყველაფერს საუკეთესო და კარგს გისურვებთ ყველას. So, აბა. ყოველდღიურ ვიდეომდე. Yep.